კონკურსი საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში დაიწყო. პროგრამა 2012 წლიდან საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დაფინანსებით და საგარეო საქმეთა სამინისტროს პარტნიორობით ხორციელდება. კონკურსში გამარჯვებული ივნისის თვეში გამოვლინდება და ერთი წლის ვადით გაემგზავრება გაეროს სათაო ოფისში, სადაც შესაძლებლობა ექნება მონაწილეობა მიიღოს სხვა ქვეყნის დელეგატებთან ერთად ყველა შეხვედრასა და ღონისძიებაში. ეს არის ნამდვილად უნიკალური შანსი თითოეული ქართველი ახალგაზრდისათვის, რომ გახდეს გაეროში საქართველოს დელეგაციის სრულუფლებიანი წევრი. თავად ახალგაზრდებისთვის არის ძალიან კარგი შესაძლებლობა აიმაღლონ საკუთარი პროფესიონალიზმი და მიიღონ უნიკალური გამოცდილება, გავიდნენ საერთაშორისო ასპარეზზე და ითანამშრომლონ საერთაშორისო დიპლომატებთან და მიაწვდინონ საკუთარი ხმა საერთაშორისო თანამეგობრობას. გაერო და ორი სამინისტროს თანამშრომლობა ამ პროგრამის განხორციელების კუთხით ნამდვილად იძლევა შედეგს, ამიტომ ყველას მოვუწოდებ, რომ გააკეთონ აუცილებლად განაცხადი და მონაწილეობა მიიღონ კონკურსში.